ნაკლები არის გეგენა როგორც ზამთარში მინდორი. რომ სულ შულს პური აჯამოს შეძლება არ აქვს იმ დონი. ჩაცმაზე ვინღარ სიტყვის ტანზე აცვიათ ქონქები. ცოლსა და შვილებს ერთგვარად სანაგვეს მონაპოვები. ხარი არა ღავს არც ფური თითქმის არც ერთი ქათამი. სახლში ალუჩანს არც ქვაბი არც საფხეკელი ასტამი. და ქოხს გადახრილს გვერდზე და ხელს ახლებ გააქვთ თამთამი. დღიურის ნამუშევარით იგი სულს უდგამს ცოლ შვილსა ცამს. მოსვენება არა აქვს გეგენას წელში მოხრილსა. ცოდვას არის ამ არაფერ ღმერთი აშინებს ძალიან. ლოცულობს გულ მხურვალე და დროს რომ იხელთებს სალიან. ღარიებების აღთის მიმართ მას ესმის აურზნაური. ვიდარე მდურის თუნ წლამდე ვერ საჯიშოვო შაური. ხვალ შობა არის სოფელში მზადება ფაცა ფუცია. ყველა იმას კლავს რის დაქვლაც სოფლის კაცს გულში უძია. სამუდამო და ყორს თუ ცხვარს ბევრს თვალი დაუხუჯია. დიასახლისებს უპყრიათ ხელში ბათქათ მის კუჯია. გეგენა ოჯახობით ურთ მიღუჩებულა მუნჯია. რა დაკლან რა გამოაცხონ როს ბედი მათთვის ძუნძია. ცეცხლი უნთიათ გერაზე ზედ უდევს დიდი გუნძია. მჯადი თუ ექნათ ხვალისთვის და ზედაც წყალი სასმელად. ღმერთს შესწირავენ მადლობას არაფერი აქვთ სათქმელად. დაღამდა თოვნაც დაიწყო ქარისა ისმის სუილიას ქდება ჩამოვარდნილი ქარიდან გლების გმუილი. ქოხი კედლებს და გერასა როგორც საქონლის სმუილი. იქ საქონელს არა უნდა ოცნება არის ტყუილი. ცეცხლის ძალიცა ბარბაცებს თვრალივი დაკეტ და თითქოს სუსვია გახური ჯიხვით და არა ჯიქითა. გარედან ისმის ძახილი არ აქუნებენ კარებსა. მომხედეთ კაცი ვინა ხართ უმძეოს შესაბრალებსა. გეგენამ კარი გააღო გაიცქირება გარეთა. წინ უდგას ვიღაც გლახაკი დაღონებული მცარე და ხელს უწევს ემუდარება მგზავრი ვარ შორის გზიდანა. მის სტუმრე აგრე მსუფალი წყალობას მოგცემს ციდანა. სასმელს სათმელი არ მინდა ოღონდაც მქონდეს საფარი. ოღონდაც გავთბე ცეცხლ ზებრამ მგზავრობა გადმონახარი. მობრძანდი შენი ქირი მე ვაღმე მომიქდა თავი ასტომრის მიღება სახლში აიგრას კუცმელი არია მურზაბი ძმა მურძანი ებღაუჯება ეგენა სიმიუნს ხომაბ ცეცხლისკენ ვამგზავრი მიხავს ნელა. ღარიბ ხაქათი კაცი ვარ გული კი ღმერთმა იწობეს. ვინმე მის გულის პესობსა რაც ის ის მოიცმებდეს. მიმი ამ რაქნა რა გიხო იქ იმას ტინს რო ანიღია ძირს რო დაგიგო დაგღუროს ვია დავითა და არცია. ოდაც მართლა მიმაც კლედავ თაცი ვარ გლახაო მარკო წესზე რომ გადაგმოსიბეთეც დაგინახაო. დიდ სიკეთეთა ნუ ამბობ როსათ გმერი არ ეგალ. ბოდიშ ის მოხდა მებია შად სანჯას კლალი ფხედალ. აქ რა პასუხად სტუმარმა კუნაცით ჩემოჯდა ტირაზე ცეცხლია ეს სიცივაშია საამურია თვალაზე კაეთ სიცივა.